საქართველოს ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან მეხუზლამ 2023 წლის რთული შედეგები შეაჯამა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად მჭიდრო და კოორდინირებულ მუშაობას გაუსვა ხაზი, რამაც საბოლოოდ უზრუნველყო გლეხთა და ფერმერთა მიერ მოწეული მოსავლის ღვინის ქარხნებისთვის შეუფერხებლად ჩაბარება. Ურძენი კახეთში მთლიანად დაბინავებულია და უკვე ბინავდება ასევე დასავლეთ საქართველოში. Წელს კახეთში გადამუშავდა დაახლოებით 250.000 ტონა ყურძენი. Აღსანიშნავია, რომ გაზაფხულზე მოსული დიდი ნალექის გამო და ზაფხულის საკმაოდ ტენიანი ზაფხულის გამო რქაწითელი საკმაოდ დაზიანებული იყო და ის ერთ-ერთი იშვიათი წელია, როდესაც საფერავი მეტი გადამუშავდა ვიდრე რქაწითელი. Საბოლოო ჯამში, როგორც მოგახსენეთ, 250.000 ტონაა გადამუშავებული. Საკმაოდ დაფასდა რქაწითელი ამასთან დაკავშირებით და საშუალო ფასმა გადააჭარბა 100 ლარს და 10. ხო, სეტყვის მოსვლის შემდეგ ფაქტიურად მომენტალური მყისიერი რეაგირება მოახდინეთ. Რამდენიმე ლოკაციაზე გაიხსნა სახელმწიფო მიმღები პუნქტები და საბოლოო ჯამში სადღაც 20.000 ტონამდე გადაამუშავა დაზიანებული ყურძენი სახელმწიფო საწარმომ, რომელიც, რა თქმა უნდა, სასპირტო მიმართულებით იქნება წარმართული.